სახელმწიფოების აქცია საზოგადოებრივმა უწყებელთან გრძელდება ამ წუთებში ტელევიზიის წინ ნინო ბურჯანაძის მხარდამჭერები ისევ არიან შეკრებილები პოლიტიკური გაერთიანების ლიდერები კი აქციაზე არ არიან ორგანიზატორები დემონსტრანტებს ხელკეტებს ისევ ურიგებენ. Ამ დრომდე აქციის მონაწილეებისა და ბურჯანაძის მხარდამჭერებისათვის უცნობია ლიდერების შემდგომი მოქმედების კონკრეტული გეგმა. და უფრო კონკრეტულად რა ხდება კოსტავას გამზრზე თამარ ურუშაძე ჩაგორთება ჩვენს პირდაპირ ეთერში თამარ გისმენთ. უკვე რამდენიმე საათი აქციის მონაწილეები ელოდებიან ლიდერების მოსვლას, თუმცა არც ერთი ლიდერი ჯერჯერობით აქციაზე არ მოსულა, არ ყოფილა არც ერთი გამოსვლა და არც ერთი პოლიტიკური განცხადება. აქციაზე იმყოფება რამდენიმე ათეული ოპოზიციის მხარდამჭერის ადამიანები, რომელთაც ღამე გაართიეს საზოგადოებრივი მაუწყებლის შენობასთან. აქციის მონაწილეების მცირე რაოდენობის მიუხედავად კოსტავას გამზირი მაინც გადაკეტილია და დასუფთავების სამსახური ვერ ახერხებს კუჩის გაწმენდას. დღეს რამდენიმე წუთის იქ მოვიდნენ ლუკა კურდანიძე და დიმა ჯაიანი, ჩვენ მათთან მოვასწარით გასაუბრება. ბუნებრივად ჩვენი პირველი შეკითხვა და მე მინდა შეგახსენოთ, რომ აქ დილა დაიწყო ტრადიციულად აქტივისტებმა დაარიგეს ხელკეტები, რომელიც დამალული იყო აქ არსებულ გონტრაილერებში. რაც შეეხება დიმა ჯაიანს და ლუკა კურდანიძეს, ჩვენმა დავუშვით ბუნებრივად პირველი შეკითხვა, რა გეგმა აქვს ოპოზიციას და რა ნაბიჯებს თავაზობენ ისინი საკუთარ მხარდამჭერებს. როგორც გაირკვა ამ ეტაპზე ოპოზიციას არანაირი გეგმა არ აქვს. დღეს იმ ლიდერებმა, რომლებიც პოლიტიკური აქტივობით გამოირჩევიან ბოლო დღეების განმავლობაში და პოლიტიკურ განცხადებებს აკეთებენ აქციაზე, ვერ საუბრობენ კონკრეტულ ნაბიჯებზე, გეგმებზე თუ რას თავაზობენ ისინი იმ მხარდამჭერებს, რომლებიც მათ გარეშე უკვე მესამე ღამეს ათავენ საზოგადოებრივი მაუწყებლის შენობასთან. ყველაფერი გეგმაზომიერად მიდით. რა არის სკვერი კონკრეტულად? ეს მდგომარეობა ახლა როგორი მდგომარეობაც არის, ამიტომ რომ ყველაფერი მიდის გეგმაზომიერად. კონკრეტული სამოქმედო გეგმა აგვიხსენეთ. ყველაზე პირველად თქვენ გაიგებთ იმ ასე ვთქვათ გეგმას, რომელიც ამ ეტაპზე საიდუმლოა? აბა ახლა კიდე მივალდა იმას, მოუყვები შინაგან საქმეთა მინისტრს რას ვაპირებ. მაგრამ მე გეგმების კაცი არ გახლავართ. მე არა ვარ არცეთ პარტიაში და ასე რომ მე აქ მოვდივარ როგორც რიგითი წევრი ამ ქვეყნის შვილი. გითხრათ თუ არა თქვენ ლიდერებმა აგიხსნათ თუ არა და მოგაწოდათ თუ არა ინფორმაცია გეგმების შესახებ, როგორც უნდათ აქციით? არა, დღეს გაჟღერდება ალბათ ეს გეგმები, დღეს გაჟღერდება ის გეგმა, რომელიც დღემდე არის სრულდება. როგორც მოისმინეთ, გაუგებრობაში არიან ლიდერები და ასევე გაუგებრობაში არიან ის ადამიანები, რომლებიც უკვე მესამე ღამეა იმყოფებიან საზოგადოებრივი მაუწყებლის შენობასთან. დღეს ჩვენ შეკითხვებს ვერც ერთმა მათგანმა ვერ გასცა პასუხი. მათ არ იციან არათუ კონკრეტული გეგმების შესახებ, არამედ მათთვის უცნობია ის, თუ რისთვის იმყოფებიან ისინი ტელევიზიასთან. კონკრეტულ გეგმას თუ გაცნობენ ლიდერები, რისთვის ხართ აქ მოსულები და რა უნდა იყოს შემდგომ? აშენის აქვს. ლიდერება თუ გაგაცნეს კონკრეტული სამოქმედო გეგმა? არაფერი. დღეს აქ რას აპირებენ და კონკრეტული სამოქმედო გეგმა უახლოეს? აი, ბოლომდე დადგომას, რომ წავიდეს ეს თავრობა. სად უნდა იდგეთ? აქ ვიდგებით და ბოლომდე. აქ რატომ? რატომ და იმიტომ რომ ქართველებმა საქართველოს უნდა გადავაჩინონ. თქვენ რას აპირებთ? ვიმედე და ძირს. კაის მაჯამას თაგმი არაფერი გაგო. ხოში მაგრამ იტო. სამოქმედო გეგმა ის არის რომ სასწრაფოდნე წავიდნენ უმაღლესი საჯელი. თქვენ რა უნდა გქნათ ამისთვის? აი ვიძახი და ლიდერები რას იზამენ? მე პასუხს ვერ გაგცემთ. არიცით? ვერ გაგცემთ მე პასუხს. რატომ? აი მინდა გიპასუხეთ რა შემეძლო. რამდენიმე ათეული მხარდამჭერი ისევ რჩება საზოგადოებრივი მაუწყებლის შენობასთან. ჩვენ რჩებით, განვაგრძობთ მუშაობას ასევე ჟურნალისტების, როგორც აქციის მონაწილეები რჩებიან ტერიტორიაზე, მაგრამ სავარაუდოდ კიდევ რამდენიმე საათი ვერ გავიგებთ იმას, თუ რა კონკრეტული გეგმა აქვს ოპოზიციას, რადგან როგორც აქტივისტები ამბობენ, მათი გამოსვლები სავარაუდოდ 3 საათიდან დაიწყება.